Ceo două zile trei, așa ven teritoria de aducat, suplimentar am sălăs, jurnalistes, răz metcolești, imazerom, autoritarule, partolobi, stili s-a neclosi, a dat suplimentul, și dacă s-a făcut asta, ministru, a grizeles, nu era bine, spune, am putut regula, de ministru, plebi, pe poți, dacă vii tradiție, ta anguare, cum de vest, s-a făcut de vest. Aranairi, absolut urat, aranairi, șetava zeba, aravisu, sarga, uke te biat, s-a ertot, ta s-a hleben cuceași. Chuan argua interesem khato demda samistro masati pasuqi gaqsa chu argua interesem chueni devnilebi sada tsexadoba tani chikata itiro rasapiro tan gamosaprobdet sadme gaqsa sasule sadme tsaxa sasuleri saertot aravis ar sad araperi ara erti tetri shemosavali tsara khaws iseti gaqirebuli khalki tsqobobs chueni motkhona ra aris chueni motkhona aris is dakvat maqopilos tavroba eshenoba sheizina chuentan ertat tu gadases demda samistros martla და ნამდვილად მაშინ ჩვენთან ერთად გადასცეს ის დემთა სამინისტროს ხუასია და დემთა სამინისტრომ უნდა მოგაქციოს ჩვენს ყურადღება ჩვენი მოთხოვნა არის ბატონო ჩემო რომ ვინც უსახარუები ვარ და ვისაც დუნიაზე არაფერი არც ქონია არც ქონია მე პირადად პრიუჩი ვარ გაზრდილი პრიუჩი 9 წელი სააკაშვილის თავრობას დავდევდი მოვიდა ბიძინა და შენ საერთოდ აა მოვედი დამეხმარე გაჭირ შენ ხო უკეთესი ხარ დამეხმარე ხელს გიშვერ დახმარებისთვის და ის არ მიწვდის ხელს იმან ხალხი საერთოდ მიატოვა გადაერთო დაჭერებზე გადა შეიძლება ეს პოლიტიკური ის არ მაგრამ ესია ჩვენ გვეხება ჩვენ ყურადღება ამ ცხრადზე არავის არ მოუწევი ერთია რომ გაგვიორმაგა დახმარება და ისიც ვერ შევიგრძენით ხალხმა რასაკეთებს თქვენ მინდა კითხვა დაგისა და ამიხსენით ერთი როცა ტოლვილებს უკანონებენ ამ საცხოვრებელსაც და ვალდებული მე არ ძალიან კარგად მეცვის მათი ძიმე საყოფაც ხორებო და საბინა ოპერებს და ართმე მეორე სოციალურად დაუცველ პირებს რომელსაც ასევე არ აქვს რომელ სამართლიანობაზე რომელ კანონიერებაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი საქართველოს მოქალაქეა ორივე სახელმწიფო ვალდებულია ორივე მოქალაქე ამ წარმომადგენლები ტოლვილებით და სოციალურად დაუცველი თანაბარ პირობებში აყვება. აქ რა ხდება? ერთ საძლევენ მეორე საწვენს. Oh, shit.